მოგესალმებით ძმებო, მოგესალმებით, დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი, ნუ მიტყდება უკვე სამ თვეში ერთხელ რო გიბრუნდებით, მაგრამ ხო, გიბრუნდებით კი, რაც მთავარია ხო გიბრუნდებით, ლაიქ. კრინჯი ვარ ჩემი. კაროჩე, მოკლედ ბევრი რო არ მივაცმოვაცოთ და ბევრი რო არ ვისაუბრო, დღევანდელი ვიდეოს თემატიკა რა იქნება? ახალი ერლინგ ჰოლანდის ქარდი არის გამოსული Showtime-ის 108-მდე ადისო, ადისო კი არა და ადის, უფრო სწორედ. არის კიდე ეკიტიკე გამოსული და დეკლან რაისი და ერთადერთი მე ვინც მინდა არის ერლინგ ბრაუტ ჰოლანდი. მორჩა მე. ამიტომ დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და დავიწყოთ ოპენინგი, რომელიცა რომაა თქვენ ძალიან გევასებათ რა, მოკლედ, რა ვიცი, ძალიან გევასებათ ძმაო ეს ოპენინგები და შევბეროთ. 4260 კოინი გვაქვს ძმებო, ანგარიშზე 4260 კოინი. ხო. ჰალანდი, დეკლან რაისი და ჰუგო ეკიტიკე. ნუ ყველაზე მეტად მოგეხსენებათ, როგორც გითხარით, ჰალანდი მინდა. კაი, გავუშვათ პირველი 900-იანი და აბა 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 კაი. აი ესე ძალიან არ მიყვარს რო იწყებს. აი ძალიან არ მიყვარს ესე რო იწყებს რა. ოკეი. წიაუ დაგვიგდო პირველი, ნუ სტანდარტ პლეიერები ესენი არ გვინდა რა თქმა უნდა. ერთადერთი ჰალანდს რო დამიგდებს, შო, ანუ გავჩერდები რა. ჰალანდს რო დამიგდებს, გავჩერდები. აი ლიშ ჰალანდი დამიგდოს, მეტი არაფერი არ მინდა რა. 3360 კოინი დამრჩა. კაი, მორიგი 900-იანი გავუშვათ. აბა. კაი, მე ღადავები, რა არის ძმა? აი ეხა უკვე ატრაკებს. კაი, გიოკერესი. სტანდარტი ეს ბეის ქარდები ნამდვილად არ მჭირდება არაფერში. და 129 პლეიერი დარჩა. კაი, ეხა 4000 კოინში როგორ უნდა დააგდო და დავაი. არა, არ არის, არა, არა, აუ, კაი რა. გთხოვ, გეხვეწები, არ დამახარჯინო მეტი რა. კაი. კროუპი. ხო, რავი, როგორც იკითხება, second striker-ია და ნუ, ხო, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი. კაი. 1560 კოინი დამრჩა, მე ღადავები ძმა 4000, ანუ 4000 კოინი, აი ესე გაქვს რა იმენა. კაი. შემდეგი აი აქ, ანუ არ ვიცი, აი რაისი იმდენად არ მინდა როგორც ჰალანდი რა, ჰალანდი 108-მდე ადის და ამიტომ ჭირდება ძმაო, აბა. არა, ბიჭო, არა, ხო არ ღადაობ, ჩემი 4000 კოინში ბიჭო არაფერი არ დააგდო მე ღადავებით თქვენ და. რას იძახი? კაი რა. ნუ კაი, you know what time it is, brothers. კაი, მორიგი 2790 კოინი. Let's go. გავუშვათ. მე ღადავები ბიჭო შენ? ეს რა არის ძმა? კონამი ერთი წამი ნუ მწერთ ძალიან გთხოვთ რა, ნუ მწერთ ერთი წამი ვიდეოს გადაღების დროს რა არის თო? მე ღადავები ბიჭო? კონამი კი არა, იმენა კომანი ბოზ. კაროჩე რა, 90 მიდი ბიჭო. რას იძახი ბიჭო? რას ლაპარაკობ? აღარ შემიძლია უკვე 2220 კოინი. კაი, ეს მოვაშოროთ. აი. ახლა მე ერთს ვიცავარ, დამიგდე ბიჭო. გამაწურინა ბიჭო ბოლომდე. რა, ანუ შენი დე 320 კოინი. საღოლ ძმაო. საღოლ, აი ვერაფერს ვერ ვიტყვი უბრალოდ, აი არ ვიცი, ვერაფერს ვერ ვიტყვი, აი რა ვთქვა ამაზე, ამ უმსგავსობაზე რა ვთქვა უბრალოდ, რა ვთქვა? 2150 კოინი, 55 პლეიერი. 55 პლეიერი. ზუსტად 55 პლეიერი. აი ეხა რო არ დამიგდოს, აი უბრალოდ გავჭიდავ. შენი დედა.. საღოლ. აუ, დეკლან რაისიო, ბიჭო, დეკლან რაისიო, კარგი რა. კარგი რა, აი რო არ გაგიხარდება ქარდის ამოსვლა. გავაფრენ ეხა. 35 პლეიერი. 100 ქოინში მაინც როგორ ვერ უნდა დამიგდო ბიჭო 35 პლეიერში. 35 პლეიერში. არ ვიცი, არ ვიცი ძმაო, არ ვიცი, არ ვიცი, არ ვიცი, აი შემეშვით ეხა. ძლივს! ძლივს, როგორც იქნა. მადლობა ღმერთს. შენი უნამუსო არ ვიცი, აი 300 ქოინში ეკიტიკეს თუ დააგდო ეგ არის რა. და 10 პლეიერი დარჩა და რავი, ეგ მაინც ინამუსი 100 ქოინში. <coughs> ხმა ჩამეხლიჩა. <coughs> ეგ მაინც ინამუსი 10 ქოინ, აი იმაში. 9 კაცში ბიჭო. აჰა. სამივე გამაწურინა ბიჭო, სამივე გამაწურინა. ერლინგ ჰალანდს დავაგდებ მეთქი და მორჩები მეთქი. ენაცმები მის უკვე არა ისა. კაროჩე. ხო ძმებო, ამათი გატესტვა მინდოდა დღევანდელ ვიდეოში. მაგრამ ანუ არა, აი ძალიან ნერვებზე ვარ, იმენა აი ზედმეტად ნერვებზე ვარ და ეხა რო ვითამაშო და რამე რო იყოს. არ ვიცი, შეიძლება რაღაცა დავლეწო. ამიტომ შემდეგ ვიდეოში იქნება ამათი გამოცდის ვიდეო და აქ უკვე ჯერ გავაძლიერებ ამათ. ამათი და იფუტბოლის კი, მეთანხმებით აბლა თქვენც ხო? აი ძმებო, არ ვიცი, ძალიან გთხოვთ, თხოვნა მექნება, ვიცი რომ არ ვაქტიურობ იმდენად, ვეღარ უფრო სწორედ, მაგრამ თხოვნა მექნება, რომ ამ ვიდეოზე 200 ლაიქზე მეტი დავდოთ რა, ძალიან გთხოვთ. არ ვიცი, ამ ოფენინგმა უკვე დამაეჭვა, რომ იფუტბოლის კონტენტს გავაგრძელებ ძმაო. არ ვიცი და ოფენინგებს გავაგრძელებ, ამიტომ ვისაც გსურთ, რომ ოფენინგები გავაგრძელო, რავი, 200 ლაიქზე მეტი დავდოთ ამ ვიდეოზე, ძალიან გთხოვთ რა. ხო, ნუ ესეთი არის სტატისტიკები ერლინგ ჰალანდის, რავი, ვისაც გაინტერესებდათ, შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეო და ნახოთ, მე ეხა ძალიან ნერვებზე ვარ, ძალიან დიდი ბოდიში თქვენთან მართლა. ალბათ თქვენც ეგეთი რეაქცია გექნებოდა და შეიძლება უფრო უარესიც, ესე რომ მოგქცეოდათ აი ეს თამაში. მაგრამ მაინც, კაი, ნუ დეკლან რაისსაც ხო, ნუ სამივეს გამოვცდი იდეაში, შემდეგ ვიდეოში ამათ გავაძლიერებ. და მოკლედ რა, არ ვიცი ძმაო, ეს არის აი ბოლო დონის უნამუსობა, რაც შეიძლება ამ თამაშმა გააკეთოს. ბოლო დონის უნამუსობა. აი ბოლომდე გამაწურინა, არ ვიცი, ეს სრული უმსგავსობა, ოღონდ მართლა, აი სიტყვები არ მყოფნის დედასთვისა, რომ მართლა აი 106-მდე კაი ადის დეკლან რაისი. ოკეი. კაი. მოკლედ ძმებო, ბოდიში. რა ვიცი, ესეთი იყო დღევანდელი ვიდეო, აი არ ვიცი მართლა. ძალიან ძალიან დიდი უნამუსობა იყო ეს, რაც გააკეთა ამ თამაშმა რა. მოკლედ, მალე, არ ვიცი, შევეცდები რომ მალე დავდო ამ სამივე ფეხბურთელის გატესტვის ვიდეო და დანარჩენ ფეხბურთელებსაც გავტესტავ რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ოფენინგი მქონდა ისეთი ვიდეოს გარეთ, რაც თქვენ არ გინახავთ. ამიტომ ყველა ფეხბურთელს მოკლედ გამოვცდი შემდეგ ნაწილებში. ოღონდ ცალ-ცალკე რა. მოკლედ, დღეისთვის სულ ეს იყო, დაგემშვიდობებით, დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და მე კიდე ის დამშენია რომ დაგემშვიდობოთ, შევხვდებით ენამების უკვე შემდეგ ვიდეოში. ბაი ბაი.